Ogled, როგორც მოგახსენეთ, გუშინდელ დღეს, როდესაც ჩვენ მოვიტანდით საღამოს ეს ტელეფონი სამხარაულოს ბიუროში, მიხეილ რამიშვილმა გაურკვეველი მიზეზით დატოვა ექსპერტიზის ბიურო. შესაბამისად შეჩერდა ინფორმაციის გამოთხოვა რა. ამის შემდგომ დღესაც ანალოგიური მოტივით, გაურკვეველი მიზეზებით მან დატოვა საგამოძიებო პროცედურა. Არ მიიღო მონაწილეობა და ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს ადამიანი რაღაც გარკვეული ემოციური ფონის შექმნას ისწრებს საკუთარი თავის გარშემო აქ არანაირად არ არის სხვა ინტერესი კიდევ ერთხელ გამეორდები და არის მხოლოდ მხოლოდ ფურცხანძის და სატელეთურ ფოტოებთან დაკავშირებული ინფორმაცია ჩვენ არაერთხელ განმარტეს ბატონ მიხეილს რომ მიიღო მონაწილეობა ამ პროცედურაში თუმცა პირველ რიგში აღნიშნათ რომ მის ინტერესში უნდა შედიოდეს მსგავს საგამოძიებო მოქმედებაში მონაწილეობის მიხედვით. თუ ინფორმაცია გადაუზომა ფურცხანიძემ ეს რო დადასტურდეს მის ინტერესში უნდა შედიოდეს იმ ყველა მონაცემების მიღება გამოძიების მიერ რაც ფიქსირდება ტელეფონში და კიდევ ერთხელ განმეორდებით მხოლოდ ფურცხანიძის და სატელეთურ ფოტოებს რაც უკავშირდება. თუმცა ის ამბობს რომ რადგან განჩინებაში არის მითითებული ფურცხანიძესთან მიმოწერა და ეს ფოტო მასალა ეს მხოლოდ ამის კლონირება უნდა მომხდარიყო და არა მთელი მასალის პირადი. ეს არის ზრუნ ინფორმაცია. აი გეთხოთ ახლა უშუალოდ ექსპერტის მონაწილეობით ინფორმაციის გამოთხოვის პროცედურა ტარდება ახლა. არანაირი კლონირება ინფორმაციის რაიმე გადმოტანა ან სხვა საქმესთან არაშემხებლობაში რაიმე მონაცემის მოპოვება ჩვენს მიერ არ ხდება. მხოლოდ და მხოლოდ ფურცხანიძესთან დაკავშირებით და ასევე სატელეთურ ფოტოებთან. ეს არაერთხელ განმარტეთ ჩვენ, თუმცა ეს არის მისი მოსაზრება, ალბათ გარკვეული წილა ჭირდება საკუთარი პოზიციისთვის, რომ ვითომ და ჩვენ რაიმე სხვა ინფორმაციას ვიპოვებთ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, საქართველოს პროკურატურა იმოქმედებს იმ განჩინების ფარგლებში, რის ნებართვა ჩვენ თბილისის საქალაქო სასამართლო მოქმედებს. ამ მონაცემებს სამუშაოში რომ აღწეროთ რა პროცესია. აი გეთქვით რა თვითონ ამბობს ეს აუდიო ფაილი აქვს ჩაწერილი 70 როგორც ამბობს თვითონ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი არისო და მოკლედ ჩვენს ინტერესში არ შედის ეს ფაილები ხო არანაირად არ შედის ამ აუდიოების მოხდება ამ აუდიოების ცდომას რაც შეეხება ჩვენ ეს ინფორმაცია უნდა გამოგეთხოვა მიხეილ რამიშვილთან ერთად. ამ პროცედურას უხსნით. ჩვენი ფარგლები რაც განგვისვას რა სასამართლომ არის მხოლოდ ერთი რაღაც. ფურცხანიძე მასთან კომუნიკაციის სამსახველი ჩანაწერები და ასევე ფოტოსურათები. ფოტოსურათების ანუ როგორ არის ტელეფონში მიღებული ჩვენ გვაქვს მოცემულობა რომ WhatsApp-ის საშუალებით არის გადმოცემული. ანუ ამ ყველა იმ ფოტოსურათს რაც არის ტელეფონში, სატელიტს რაც უკავშირდება, რა თქმა უნდა, ჩვენ ამოვიღეთ ახლა. სხვა პირადი შემცველი ინფორმაცია ჩვენ არაფერში არ გვაინტერესებს. და კიდე ერთხელ ერთი დავაზუსტოთ ახლა ეს ადამიანი ეს ემოციურად რო იქცევა. ამ საქმეში მთავარი ინტერესი უნდა ქონდეს თვითონ რო ბოლომდე ჩვენთან დითანამშრომლოს შეასრულოს სასამართლოს განჩინება იმ ფარგლებში რაც ჩვენ მოგცა და მიიღოს ის მოცემულობა რომ საგამოძიებო ორგანო ითხოვს მხოლოდ და მხოლოდ მისი ჩართულობით ყველა მოქმედების ჩატარებას. და ის ორჯერ უკვე გაიქცა და არ მიიღო მონაწილეობა ინფორმაციის გამოთხოვაში. ხო, აი ზუსტად ესე გააკეთე, ხო, გაურკვეველი მიზეზით ადგა და წამოვიდა. ანუ ეხლა რა ხდება? ანუ საგამოძიებო მოქმედება ახლა შეჩერებს. საგამოძიებო მოქმედების ინფორმაციის გამოთხოვას ფურცხანიძის ნაწილში და სატელეთური ფოტოების ნაწილში ჩვენ რა თქმა უნდა მოვახდენთ. შესაბამის შენიშვნა შევიტანთ, როგორც გუშინდელ საგამოსთან გაკეთებით, რომ მან გაურკვეველი მიზეზით დატოვა და ასე დღეს არ მიიღო ამაში მონაწილეობა, თუმცა ჩვენთან როდესაც იმყოფებოდა სამსახურში, თან ხდება განაცხადა, რომ თარიყო ამ ინფორმაციის გადმოტანა. შემდგომ თანდასწრებით მოხდა თუ ექსპერტის მონაწილეობის გადმოტანა თანდასწრებით დაიწყო პროცედურა, თუმცა საბოლოოდ ოქმში ხელმომწერიდან მონაწილე პირად ხდება არის რო დატოვა ახლა სამხარაულოს ექსპერტის ეროვნული ბიურო და მოკლედ ჩვენ მოგეხსენებათ რომ დღეს ალბათ მოწესრიგებით დავკითხოთ ამ პიროვნებას სასამართლოში. დალუქული ვერ იქნება გუში ხო დავიწყეთ აი მაგაზგეს თქო ახლა ტერმინი გაიქცა ზუსტად ესე არის. მოვედით დაიწყეს გამომძიებლებმა ინფორმაციის გამოთხოვა და გაურკვეველი მიზეზით დატოვა. თქვა რომ მიდიოდა და არ სურდა დღესო ჩაგვიტარებინა. რა თქმა უნდა, ეხლა ვერც ლუქსე მოაწერდა ახლა ის იმიტომ რომ წავიდეს, როგორც დღეს ეხლა არანაირი განცხადება არ გაქვს, უბრალოდ თქვა რომ მე ვტოვებ ტელეფონს და მივდივარ. ეხლა შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამ ტელეფონზე ინფორმაციის გამოთხოვა ჩვენ მოვიდა. მადლობა. ანუ ფურცხანიძესაც რომ ვიტყვი, თუ შეიძლება გამოშინა სამშობლოში.
Kurtçukhan'ın gösterdiği dakavşirebit müşnolovan informasiya ra tkomoda igive kanchinebis tanakhma chven moitovot is rogorts misi telefonidan aseve kompyuterulis sashvalovidan rats chvegi shedega damovirat.